Խաշուրի სამშობიარო სახლის გარეშე მუნიციპალიტეტში არსებული ერთადერთი სამშობიარო განყოფილება, რომელიც ხაშურის რეფერალურ საავადმყოფოში ფუნქციონირებდა გაურკვეველი მიზეზების გამო დაიხურა. კლინიკის ადმინისტრაციაში კომენტარს არ აკეთებენ. Ხაშურში ერთადერთი სამშობიარო კლინიკა დაიხურა. მიზეზი სავარაუდოდ ლიცენზიის არარსებობა გახდა. Როგორც სამოქალაქო აქტივისტი ზაზა მეხრიშვილი ამბობს, ინფორმაცია მას მოქალაქეებმა და მედპერსონალმა მიაწოდა, რომელმაც სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა. Ანუ მოქალაქეებმა და თვითონ მედპერსონალმა მომწონეს სამშობიარო სახლი გაუკუდა ხაშურში, ევსის კლინიკაში. Რა ხდება, იცი, ხაშური და იმხელა რეგიონი, ხაშურის მუნიციპალიტეტი, იმხელა აი, იმდენი მოსახლეობა ყავს, რომ ჩემი აზრით მე მგონი ეს სამშობიარო აუცილებელია. ფაქტია, რომ საჭიროა ხაშურისთვის ეს სამშობიარო სახლი და აუცილებელია. ადამიანები ახლა ასეთ მდგომარეობაში ფერმზე ქალები არ ვიცი, როგორ უნდა წაიყვანონ ან ბორჯომში, ან გორში, შორი მანძილია. გზაში რაღაცა მოხდეს, ვინ არის პასუხისმგებელი? იქნებ რაღაცნაირად ხელისუფლება რაღაცაკნას იღონოს, რომ ხაშურში სამშობიარო სახლი დარჩეს და რაღაც ხელი შეუწყონ ამ სამანტროპოს. მართალია, კერძო კლინიკებია, მაგრამ თუ ხელი შეუწყობენ, კარგი იქნება. სამშობიარო განყოფილების დახურვის ზუსტი მიზეზი არ იცის ევროპული საქართველოს წევრმა. საკითხთან დაკავშირებით ნატალია კიკაძეს კითხვები აქვს. თუმცა კლინიკის ხელმძღვანელობა კონტაქტზე არ გამოდის. მისთვის სამშობიაროს დახურვა მიუღებელია. ეხლა ამ სამშობიაროს დაკეტვა შეიძლება, შვილო? ასეთი რამე შეიძლება საერთოდ? არსმენილი და არნახული დაუგონარი პრობლემები აქვს ხაშურს. დაუგონარი. მე არ ვიცი ახლა ეს რამდენად აბსოლუტურად კერძო სექტორია თუ როგორ არის. მე ვფიქრობ, აი ჩემი არჩევანის დროს აი ჩემი მესიჯები იყო, რომ არ შეიძლება მე რეამ დაიქმნებაროს და რაღაც გარკვეული თანხა, რაღაცა გაპარალელდეს, რაღაცა ან მენეჯმენტი აიღოს თავის თავზე. მე არ ვიცი რა ეშველება ხაშურს. კლინიკის ხელმძღვანელობა კონტაქტზე არ გამოდის მედიასთან. დიას გადამღები ჯგუფი ევექსის კლინიკაში მეტი დეტალის გასარკვევად მივიდა, თუმცა დაწესებულებაში არ შეუშვეს. გამომდინარე აქედან ბუნებრივია რა მოხდა სინამდვილეში და რატომ მიიღეს აღნიშნული განყოფილების დახურვის გადაწყვეტილება. ვინ არის ადგილზე? ყველა დირექტორი იქნება ადგილზე, იმას გაისალმა. როგორც ხაშურში ამბობენ, სამშობიარო განყოფილება ევექსის კლინიკაში 2 წლის წინ გაიხსნა. ახლა კი უცნობია, სად გადაანაწილებენ ორსულ და მშობიარე პაციენტებს.